ვარ თახლა ავსტრიაში. საიდან მოხდით ავსტრიაში ამას მოგიყვებით, რა თქმა უნდა. საერთოდ ჩვენ გეგმებში შეხვდით. ხო, საერთოდ არ შედიოდა ჩვენ გეგმებში და მოხდით შემთხვევით ავსტრიაში. 12 საათში და 12 საათი აეროპორტში ჩვენ როგორ დაჩერდებით ხო ფაქტია რა. ხო და ხა მივდივართ ავსტრიის დედაქალაქ ვენაში. ვიყიდეთ ბილეთები. ჩამოვედით ესეთ ესე იგი თან ვინც ჩვენსავით მოხვდება გაურკვევლად ვენაში, აუხსენი ან რა ბილეთია. აეროპორტიდან მიდის ორი სხვადასხვა ხაზი გარდა ავტობუსებისა და ასე შემდეგ, მიდის ორი სხვადასხვა ხაზი რა. ერთი არის ექსპრესი, სიტი ექსპრესია, რომელიც გაუჩერებლად ცენტრში მიდის და მეორე არის ჩვეულებრივი ტრამვაის ხაზი ითვლება, რომელიც გაჩერებებით მიდის ჩვეულებრივ. ნუ ჩვენ დანიშნულება მოხდეთ ვენის ცენტრში. ხო, ჩვენ არც არ გვეჩქარება პირიქით თავგადასავლებს ვეძებ და შევიძინეთ პირიქით იაფასიანი ბიუჯეტიანი ტრამვაის ბილეთები. ფასი 4 ადამიანზე დაგვიჭდა 45, კი არა, 35 ევრო. 35 ევრო. 9 ევრო 1 ადამიანი. ნუ აი ეს. იქით და აქეთ. მაგრამ მოქმედებს ტრევანდელზე. ხო და დანარჩენ შეგატყობინებთ. დანარჩენი არც იცით სად მივდივართ. როდის მივდივართ, როგორ მივდივართ, რომელი მიდის, რომელი მოდის, ნუ მოკლედ ძალიან ისეთ დიდ თავგადასავლებში ვართ. შემთხვევით მოხვდით ვენაში. ჩვენი ჩქარმავალიც მოვიდა. ქართული ჩქარმავალი ხია. ან დენმავალი, რა ქვია? ტრამვაი. ადგილები გვაქვს თუ სადაც მოხვდებით იქ. და მოდი. აკა ნანო. წი, წი, წი. ეს შვიდი არის. ხომ მე დაფარია. აი, ესეთი ძალიან ლამაზი და კომფორტული მატარებლებია. უბრალოდ მატარებელია. მარტო ჩვენია ფაქტიურად. ეს ადამიანები ჩვენსავით შემთხვევით მოხვდნენ ვენაში. ჩემი ასისტენტი. ნანო.